Խոմենգրելიშვილი ის გირჩ წარმოადგენს. Მოგესალმები, ვახო, მადლობა ეთერში მონაწილეობისთვის. Პირველ რიგში მოდით კითხავ ღარიბაშვილის დღევანდელი გადაწყვეტილება, რომ ჯარიმები გავუქმოთ ყველას, ვინც დაჯარიმდა. Რას ფიქრობთ ამ გადაწყვეტილებაზე? თქვენთვისაც არის თუ არა ეს რაღაცა წინასაარჩევნო გათვლა, რომ ამომრჩევლის გული მოიგონ? გამარჯობა, ანუნა, დიდი მადლობა ჩართვისთვის. მე ამას გამოვეხმაურე ცოტა ხნის წინ Facebook-ზე 245000 ადამიანი დაჯარიმებული, ეს არის რაღაც ქვეყნის მოსახლეობის 7%. წარმოიდგინეთ კიდე ვინც გადაიხადა ეს ჯარიმები, ანუ სინამდვილეში რა რაოდენობით ადამიანები დავაჯარიმეთ რაღაც საოცრებისთვის და ჩემი აზრით აგერ მოახლოებული არჩევნებია და ამ ჯარიმების 2000-3000 ლარიანი ჯარიმების ამოღებას ეს ხელისუფლება პოლიტიკურად გადაყვებოდა, ამის შანსი არ არსებობდა, რომ ეს ჯარიმები ამოეღოთ ამას ჩვენ ძალიან ხშირად ვიძახდით და ალბათ ადამიანები ცხდებოდნენ, რომ ფაქტიურად წარმოუდგენელი იყო, რომ სახელმწიფოს გაებე და 245000 ადამიანისთვის 2000 ლარიანი ჯარიმების გამორთმევა. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ჩაულებრივი პოლიტიკური ღონისძიება, რაც კარგია და მომწონს. აი, ვინც უკვე გადაიხადა, ახო, ჯარიმები და არათანაბარ პირობებში არიან, ხომ? ძალიან ბევრი მოქალაქე დღეს სოციალურ ქსელშიც აფიქსირებდა თავის პოზიციას, რომ მაშინ ჩვენ რა დავაშავეთ, როდესაც გადავიხადეთ ეს ჯარიმები? აი, რა შეუძლიათ ამ ადამიანებმა რომ გააკეთონ? რას ფიქრობ, რას უშევდით? არ შეუძლიათ ამ ადამიანებს. უძლურები არიან. არ შეუძლიათ. დიახ, უძლურები არიან, იმიტომ რომ ასეთი საზოგადოება ვარ. ისეთი საზოგადოება ვარ, სადაც შესაძლებელია, რომ 245000 ადამიანი ყოველგვარი, ასე ვთქვათ, რაციონალური საბაბის და მიზეზის გარეშე სახელმწიფომ დააჯარიმოს და ამას არ მოყვეს არა პოლიტიკური რომელიმე პარტიის მიერ დაორგანიზებული, არამედ სახალხო პროტესტი. და რადგან ასეთი საზოგადოება ვართ მორჩილი, მაშინ უნდა შევეგუოთ იმ ბრძანებებს, რომელსაც საქართველოს მთავრობა ხან მოგწევს და როცა ამ ბრძანებებს არ შევასრულებთ და დაგვშიან, მერე მობიერად შეგვინდობენ ჩვენს დანაშაულებს და ამით ვიქნებით ბედნიერი. ასეთი ერი ვართ, როგორც ჩანს. კი ბატონო. კიდევ ერთი თემა მინდა, ერთ თემას მინდა რომ შევეხოთ, ბატონო, ახო ეს არის მოსამართლების დანიშნვის პროცესი, ქართული ოცნების პოლიცაბჭოს გადაწყვეტილება, გუშინ ირაკლი ღარიბაშვილის ბრიფინგი, შემდეგ ლელოს ინიციატივა ბოიკოტთან დაკავშირებით და ყველაზე ბოლოს და ყველაზე უხერხული, ესე დავარქვი, ამერიკის საელჩოს ტვიტი, სადაც იყო სკრინი მიშელის დოკუმენტიდან, სადაც ნათქვამია, რომ ეს პროცესი უნდა შეჩერდეს. აი, გირჩის პოზიცია როგორია? რას ფიქრობს გირჩი აი ქართული ოცნების გადაწყვეტილებაზე, რომ არ შეჩერდება ეს ყველაფერი და მაინტერესებს ლელოს ინიციატივაზეც, რომ მოდით ბოიკოტი გამოვუცხადოთ თუ პროცესი არ შეაჩერებთ? კი ბატონო, მადლობა ამ შეკითხვისთვის. ახლა რა შეიძლება საქმე? თქვენ გახსოვთ, რომ როდესაც გირჩი მონაწილეობდით ამ მოლაპარაკებებში, ჩვენ საჯაროთაც ვამბობდით, რომ იქ იყო ორი პუნქტი, ერთი იყო სასამართლო საკითხი და მეორე იყო ოპოზიციისთვის გარკვეული თანამდებობების მიცემა პარლამენტში, ანუ ოპოზიციის როლის გაძლიერება საპარლამენტო ცხოვრებაში, რომელსაც ჩვენ იმ კრიზისთან მიმართებაში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებოდით, სერიოზულად არ აღვიქვამდით. ჩვენ არ გვეგონა, რომ მაგალითად სასამართლოს იმ ტიპის რეფორმა, რომელიც ჩადებულია შარლ მიშელის დოკუმენტში, რეალურად შეცვლის ჩვენს ქვეყანაში მდგომარეობას და სანდოობას გაზრდის სასამართლოს. მაგრამ ნახეთ, ეს კონკრეტული პუნქტები ინიცირებული იყო შუამავლების მიერ. არც ოპოზიციას მოუთხოვია ამ პუნქტების ჩაწერა და არც ქართულ ოცნებას, მაგრამ იქ ჩვენ ყველა მოვაწერეთ იმის ხათვით, რომ კრიზისი დასრულებულიყო ამ პუნქტებს. აქედან გამომდინარე, ნახეთ ახლა რა შეასაქმე. ქართული ოცნება ამბობს, რომ ჩვენო უკვე ფაქტობრივად ამ მოთხოვნის მნიშვნელოვანი ნაწილი შესრულებული გვაქვს და შესაძლებელია, რომ ანუ ისინი თვლიან, რომ მათ ფაქტიურად შესრულებული აქვს შარლ მიშელის დოკუმენტში აღებული ვალდებულება. აქედან გამომდინარე, მე მიშტება ძალიან მარტივი კითხვა. ნუ თუ ასეთი რთულია გადამოწმება იმის, რასაც ქართული ოცნება ამბობს და მხოლოდ ამის შემდეგ რაც გახდება ცხადი, რომელი კონკრეტული პუნქტი ვენეციის კომისიის რეკომენდაციის დარჩა ქართულ ოცნებას შეუსრულებელი, მე უფრო კონკრეტულად გავაკრიტიკებდით. და ის პოზიცია, რომელიც გუშინ ლელომ დაიკავა, რომ აი რაღაცა დაინგრა ქვეყანა და ჩვენ ახლა გავდივართ უკან პარლამენტი და გუშინ თუ გუშინ წინ შემოსულები აქ, მე ჩემი აზრით არის ძალიან არასერიოზული და ზოგადად არ უწყობს იმ თანამშრომლობის გარემოს ხელს, რომლითაც შარლ მიშელის შეთანხმება უნდა აღსრულდეს, იმიტომ რომ მისი აღსრულება არის შეთანხმების
ფაქტიურად შედეგი. ანუ ჩვენ შეთანხმებული პოლიტიკური ძალები ვთანხმდებით, რომ აი იმ საკითხებზე, რომელიც ამ დოკუმენტშია ჩამოთვლილი, ჩვენ მივიღებთ. მიუხედავად იმისა, მოგწოს, ვეთანხმებით, თუ არ ვეთანხმებით ყველა საკითხს. საკმაოდ ვრცელი დოკუმენტია, მოგეხსენებათ. აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ ქართულმა ოცნებამ ნამდვილად უნდა გაარკვიოს შუამავლებთან თავისი პრობლემა რეალურად, განსაკუთრებით ამერიკის საელჩოსთან, რომელმაც უშუალოდ მიუთითა მათ რა კონკრეტული პრეტენზიები ქონდა და ამასთან დაკავშირებით ნათელი საჯარო პოზიცია გამოაქვეყნოს, თუ გამოაცხადოს და თუ შემდგომ ოპოზიციაში იქნება კონკრეტული პრეტენზია, რომ აი ეს კონკრეტული მუხლი თქვენ შესრულებული არ გაქვთ, მაშინ იქნება სხვანაირად საკითხი და ეხლა მე მაგალითად საერთოდ არ მჯერა, რომ ამ ფორმით ჩვენი სასამართლო სისტემა რატომღაც უცბად რეფორმირდება და ჩვენი 30 წლიანი პრობლემა მოგვარდება შარმიშელის დოკუმენტში ერთი პუნქტით. უნებრივი ამის შეიძლება ბევრს არ ჯეროდეს ვახო. მადლობა, მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმე დრო და მიიღე ეთერში მონაწილეობა. ვახო მეგრელიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.